რაღაცა გამძლეობა მიცეს. ახლა ერთი 31 თითი აკლია, სხვა მართლა კაცია. ქალი კი არა კაცია. ერთი 30 ესე გინახავთ. რავი და ერთი ბიჭის ყოლა და თან ესეთ მდგომარეობაში ყოფნა ამ ღმერთმა არ გამოაცდევინოს არავის და ღმერთმა გამძლეობა მიცეს რა, ჯანი მიცეს, იმის შეძლება მიცეს, რომ მეეფეროს ყოველთვის მას რო გაუხარდება ისე რა, თუ გინდა ამ მიცვალებულს. ჩემი წამოჭრილი სადღეგრძელო ამაღია წამართვა. ალავერდი ჩემთან ხარ. თიქანას გაუმარჯოს. მაგარი ქალია რა, რამდენი წელი 9 წელიწადია ვიცნობ თიქანას და ძალიან მიყვარს, იმდენად ვაჟკაცური ქალია, იმდენად განგებიანი ქალია. უთხარი კიდევაც თიქანას პირში, რომ მართლა ძალიან მიყვარხარ, იმიტომ რომ ჯეკოს დედაა და იმიტომ მიყვარს. და მერე მისი ადამიანობიდან გამომდინარე ჩემთან დამოკიდებულებაში, იმიტომ მიყვარს, რომ მართლა შეგნებული და კარგი ქალია. გუშინ წინ დამირეკა, მერე გუშინ ინტერნეტში სამრიკო მწერდა, რომ ტირისო ეხლა რომ მოახლოვდა უკვე 12 საათიო და პირველი შემთხვევაა, რომ მისი შვილის დაბადების დღე როგორც მიცვალებულის ისე უნდა აიღნიშნოს და ძალიან ნერვიულობდა, რომ როგორ და რა იქნება და მე უთხარი, რომ რაც სასაფლაოს პირობაზე შეიძლება გაკეთდეს, ყველაფერი ისე გაკეთდება მეთქი ახლა ცოცხალი რო ყოფილიყო სხვანაირად შეეფერებოდა ჯეკოს, მაგრამ ამ სასაფლაოს პირობაზე მთავარია გული გულობდეს და ჩვენ მანამ ვიცოცხლებთ, სანამ ჩვენი მაჯისცემა იქნება და სანამ ჩვენი გულის ფეთქვა იქნება, ყოველთვის ჩვენს გვერდით იქნება ჯეკო და ჩვენ მის სახელს არასოდეს დავივიწყებთ. ღმერთმა გამძლეობას უსურვე პირველ რიგში. სხვა გამოსავალი არაა, მიცვალებულსაც პატრონი ჭირდება და ამიტომაც უნდა იყოს კარგად და მაგრად იმის გამო, რომ თავისი შვილის საფლავს ეპატრონოს და ჩვენ დანარჩენები კიდე გვერდით დავუდგებით. კარგად იყოს, ჯანმრთელად იყოს და აი, რა ვიცი, აქედან ვერ ხვევი და ვკოცნი.